ერმა შეხედვამ შემაჩერა. იყავი შენ ჩემი შექმნილი გრძნობა. ვიცი არ ვიქნებით მუდამ, მაგრამ იქნებიან ჩვენ შემდეგ, რომლებიც იტყვიან ახალს, რაც უნდა გეთქვა შენ. ბულგარეთში ვიყავი ექსკურსიაზე წასული მაშინ. საზღვარი გადმოვლახეთ და მივიღო ახალგაზრდა არაჩვეულებრივი გარეგნობის მამაკაცმა. შემიყვარდა, აი ასე უცბა პირველი დანახვით. როდესაც ჩავხედე თვალებში, დავიყვირე, ძალიან ლამაზი თვალები აქვს და არავინ არ მიეკარო შენს მეტი. ასე დაიწყო 20 წლის ქართველი ტურისტის, ზაირა სამხარაძისა და რუმინელი გიდის ალექსანდრე კალჩუს სიყვარულის ისტორია. ორდღიანი მოგზაურობის შემდეგ მათ ერთმანეთთან დაშორება მოუწიათ. დამშვიდობების დღეს ადგურში 1959 წელი, როცა ანდი გავიცანი. ასე აწერია სურათს, რომელიც მათ ამ დღის შემდეგ ერთმანეთის სამახსოვროდ დარჩათ. გავჩერდით ცენტრში, ქალაქის ცენტრში, სანამ შევიდოდით ღრმად და ტაძრის წინ მოითხოვეს ჯგუფის ხალხმა ჩამოსვლა და ნახვა და თქვენ წარმოიდგინეთ, მე მოვკიდე ხელი მას, თვითონაც მომკიდა ხელი, ასე მომეხვია და მითხრა, სურათი უნდა გადავიღოთო. ამოვედით იქიდან, დაღონებული ვიყავი ძალიან და გრძნობდი, რომ ვერ ვიყავი კარგად. ამის შემდეგ ურთიერთობა მხოლოდ წერილებით გაგრძელდა. თუმცა სიყვარული ისეთი ძლიერი აღმოჩნდა, რომ 22 წლის ასაკში ზაირა სამხარაძემ რუმინეთში წასვლის გადაწყვეტილება 2 წლის შემდეგ საბოლოოდ მაინც მიიღო. არავის არ ჟეროდა, რომ ეს ასეთი რაღაცა ხდებოდა. ამიტომ მითხრეს, შენ რა იცი, რომ ჩახვალ იქ? მოეწონები თუ არა, ორი დღე გაიცანი და ორი წელი არ გინახავსო. რასაკვირველია, რომ ჩავედი, ანდი დამხვდა საზღვართან. რო ამბობე, რომ ნახევარი შენი ვაშლიო, რა ვიცი, უნდა იპოვო. ალბათ მქონდა ის, რომ მე ვიპოვე ადამიანი, რომელიც შემთთვის უნდა ყოფილიყო და ასე შორს იყო. წლების შემდეგ გიდი ალექსანდრე კალჩუ რუმინეთის ეროვნული გმირი გახდა. სრულყოფილად ფლობდა ათამდე ენას და მეუღლესაც ასწავლიდა. ცოლქმარი აქტიურად ჩაერთო კულტურულ და საგანმანათლებლო საქმიანობაში. ზაირა სამხარაძე რუმინეთის მწერალთა კავშირის წევრი გახდა. ქვეყანაში, სადაც 60 წელი იცხოვრა, ახლა უკვე მის დაწერილ ზღაპრებს სკოლებში ასწავლიან. წერა რო დავიწყე, ეს საინტერესოა ეგეც. წყალდიდობა იყო რუმინეთში და რაღაცნაირად ძალიან იმოქმედა ჩემზე ამ ალბომმა, რომ ბევრი დაიღუპა ხალხი, წყალი უბედურება მოიტანა და დავწერე პატარა მოთხრობა ბეღურებზე. მე ეს გავაგზავნე, იცით, ამხანა გიყავდა ანდის და მეუთხარი, აი ეს გაჩვენე მეთქი, ნახია ბატონ მოგეწონება, რუმინულად იყო. და მოეწონა ძალიან, მომეცია დავბეჭდო. დაბეჭდა იმან და მეორე დღეს რო გამოვიდა ანდის ეუბნები, ანდი აბა მიდი მეთქი ახლა და წაიკი ეს გაზეთი იყიდე და მოიტანე მეთქი. საღამო ხანი იყო და მოიტანა და რომ წაიკითხა, გადაირია, მიყურებდა, ფიქრობდა, რა ხდება საერთოდ, სადაც ეს ნიჭი. მას შემდეგ, რაც ზაირა სამხარაძე მეუღლემ რუმინეთში ანთიმო ზივერიელის ტაძარში შეიყვანა, ახალგაზრდა მწერალი წმინდანის ისტორიით დაინტერესდა და მესხეთიდან გატაცებული ქართველის ისტორიის შესახებ არაერთი ნაშრომის მთარგმნელი გახდა. მე როცა ვამბობდი, რომ ქართველი ვარ მეთქი, სულ ყველა აი იმ დღიდან უკვე მე ყველას უყვარდი, არ ვიცი როგორ გითხრათ, რატომ იცი, იმ წუთში იტყოდნენ ანთიმი ვერიელის ქვეყნიდან არის. იმიტომ რომ ანთიმი ვერიელი უყვარდა და მე. ანთიმი ვერიელისა და საკუთარი ქვეყნის კულტურა რომ რუმინელებისთვის უფრო კარგად ნაცნობი გამხდარიყო, ზაირა სამხარაძემ ვაჟებ შაველას მოთხრობები თარგმნა. ასევე გახდა რუმინულად ნათარგმნი ვეფხის ტყაოსნის წინასიტყვაობის ავტორიც. ამბობს, რომ ყველაზე მეტი დრო რუმინულ ესპანური ლექსიკონის შედგენას დაუთმო, რომელიც ცოლქმრის 20-წლიანი ერთობლივი მუშაობის შემდეგ გამოიცა. მე ბოდიში მინდა, რომ მოუხადო ყველა ქართველ ხალხს, რომ მე შემეძლო კიდევ მეტი გადამეთარგმნა, მეტი გამეკეთებია ქართული ლიტერატურიდან, მაგრამ ყველა დიდი დრო წაიღო ესპანურმა ენამ.
მე ამ ჩემ სამშობლოში ვარ, მაგრამ რაში გამოვადგე მე ახლა ჩემ სამშობლოში? მეუღლის გარდაცვალების შემდეგ 82 წლის ასაკში ზაირა სამხარაძემ სამშობლოში სამუდამოდ დაბრუნება გადაწყვიტა და ახლა უკვე 2 წელია საქართველოში ცხოვრობს. ესე იგი, მე ერთი დღე არ დამიტოვებია ფიქრის სამშობლოში. როცა მე ანდი დავტოვე იქ და მე წამოვედი აქეთ. იმისთვის წამოვედი, რომ დაწყებული დასაწყისიდან ანდი მას იცოდა და ყველა, რომ მე უნდა დავმარხულიყავი ჩემ სამშობლოში. ვიცი ამჯერა, რომ უსათოდ შევხვდები და აი ამიტომ აი ამითი ცოცხლობ. მე ვიდექი ყოველთვის მის უკან, მის გვერდზე, მასთან, ის ჩემთან იყო. 60 წელი რო შემისრულდა, პრაგაში ვიყავი და იქ საელჩოდან წერი ლექსი გამომიგზავნა, რომ 60 წლის ასაკშია თვითონ თმები გაუთეთრდა, მაგრამ ყოველთვის აქვს ემოციები. რო ჩემზე ფიქრობს. ერთად მივიდეთ გამშრალ ჭასთან, სადაც შენ ერთხელ მთვარე დაახშვე. მინდა რომ ჭა ისევ გაივსოს, მთვარე მისრიალოს ცაზე. ვიცი არ ვიქნებით მუდამ, მაგრამ იქნებიან სხვები, რომლებიც იტყვიან ახალს, რაც არ გვითქვამს ჩვენ.